ეხლა უკვე ოფიციალურია და დადასტურებულიც საცხოვრებელი კომპლექსის კწანისი ვილა რეზიდენციის ახალი სივრცის კწანისი რიზორტ რეზიდენციის მეოთხე ფაზის პროექტი გაიხსნა და სტატული კარგახნის იყო კაფსულად ჩაიდო პანდემიის პირობებში პროექტის მნიშვნელობაზე რომელიც ჯამური ინვესტიცია 200 მილიონი დოლარია თარობის წევრებისგან ცხადია განსაკუთრებულად მიყურადებული და აქცენტირებულიც იყო თუმცა კწანისში შეკრებილ დამსწრეებს პროექტის განსაკუთრებულობით არ გამორჩენიათ. კწანისი ვილა რეზიდენციის ერთიან პროექტში 70% რეკრეაციული ზონისთვის არის გამოყოფილი. საცხოვრებელი კომპლექსის შიდა ტერიტორიაზე გადაადგილება მხოლოდ გოლფ-ფარებით, გოლფის მანქანებით, საფრთხემავლო და ველობილიკებით იქნება შესაძლებელი. ტერიტორიაზე უკვე დასრულდა 1 ჰექტარი ფართობის სკვერის მოწყობა. სანუკა ჯოხაძე შრომობდა ჩვენთან ერთად ადგილზე და მოდი ნახოთ მის სიუჟეტს კიდევ. კწანისი რეზორტ რეზიდენციის მეოთხე ფაზას პროექტის მესვეურებმა მწვანე შუქი დღეს ოფიციალურად აუნთეს. მრავალფუნქციური უბნის საძირკველში სიმბოლური კაფსულა ჩაიდო. ინოვაციურ პროექტს, რაშიც ჯამურად 200 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ისე მთავრობის წევრები გაეცნენ. მათ შორის იყო პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილიც. ღარიბაშვილი ამბობს, რომ მსგავსი მასშტაბის პროექტები, განსაკუთრებით კი პანდემიის პერიოდში ქვეყნის ეკონომიკისთვის დადებითი ეფექტის მომტანია და პროექტი დახმარებით დამატებით 1000-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება. მისასალმებელი არის რომ ასეთი ეკოლოგიური სივრცე შეიქმნება, ახალი რეკრეაციული ზონები შეიქმნება ამ პროექტზე, ამ პროექტში პარკებში და აქვე მინდა აღნიშნო რომ ჩვენი მთავრობის ხელშეწყობით ზოგადად ამ დეველოპერულ სექტორს, სამშენებლო სექტორს ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა გასურზედან მოყოლებული, ვინაიდან პანდემიის ზოგადად ეს პრობლემა შეეხო ყველას და ყველა სექტორს აბსოლუტურად. ურბანული თვალსაზრისით ეს არის ერთ-ერთი საჩვენებელი პროექტი, თუ როგორ უნდა მოხდეს კონკრეტული არეალების განვითარება. მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ ძალიან ბევრი ადამიანის დასაქმება მოხდება ამ პროექტით და ზოგადად სამშენებლო და დეველოპერული მიმართულება ეს არის ის დარგი, რომელიც პანდემიის და რთული ვითარების მიუხედავად ძალიან ბევრ ადამიანს ასახლებს. კწანისი რეზორტ რეზიდენციის პროექტი საერთო ჯამში 12 ჰექტარ ფართობ ტერიტორიას გაერთიანებს, რომლის 70% რეკრეაციულ ზონებს დაეთმობა. სივრცე დატვირთული იქნება საგანმანათლებლო, სპორტული და გასართობი ინფრასტრუქტურით. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ ადგილზე ფუნქციონირებს როგორც ფიტნეს ცენტრები და სპორტული მოედნები, ისე ტერიტორიაზე აშენდება საბავშვო ბაღი და სკოლა. კწანისი ვილა რეზიდენციის დამფუძნებელი და მმართველი ნოშიკო ნამორაძე ამბობს, რომ პროექტი მასზე არსებული მოთხოვნიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე წარმატებულია. დღევანდელი უკვე ნაბიჯი გულისხმობს იმას, რომ გადავედით ვერავთ უფრო მასშტაბურ პროექტზე. ეს არის 12 ჰექტარის განაშენიანება. სადაც დამერწმუნებით, რომ საკმაოდ შთამბეჭდავი პროექტი მივიღეთ. ანუ დაპროექტდა დაბალ განაშენიანების მრავალფუნქციური კომპლექსი, რომელიც აბსოლუტურად ყველა წამყვანი ქვეყნების სტანდარტებს აკმაყოფილებს. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოგვდის, რომ 100-მდე ქვეკონტრაქტორი გვეყოლება დაქირავებული, სადაც ჯაჭურად მიყვება ამ 100 კომპანიას დაახლოებით 1000-მდე სამუშაო ადგილი. ეს არის დამერწმუნებით დღეს საკმაოდ ისეთი სერიოზული განაცხადი. მულტიფუნქციურ უბანში, რომლის ძირითადი ნაწილი მწვანე სივრცეებით იქნება დატვირთული კომერციული დანიშნულების შენობასაც შეხვდებით, რომელშიც განთავსებული იქნება დიდი მოცულობის ჰიპერმარკეტი, კაფეები, სალონები, მაღაზიები, სამუშაო სივრცეები, დახურული საცურაო აუზი და ფიტნეს ცენტრი. ტერიტორიაზე გადაადგილება კი მხოლოდ ელექტრომობილებით, საფეხმავლო და ველობილიკებით იქნება შესაძლებელი. პროექტის ფინანსური მხარდამჭერია TBC ბანკი. TBC ბანკი არის უდიდესი მოთამაშე უძრავი ქონების დეველოპერ პროექტებში. ჩვენ დაახლოებით 700 მილიონ ლარზე მეტი გვაქვს დაფინანსებული. ალბათ მნიშვნელოვანი არის ის, რომ მიუხედავად პანდემიით გამოწვეული კრიზისა, ეს არის კარგი მაგალითი იმისა, რომ უკვე როგორც კი ეკონომიკამ გაიწო გამოღვიძება, ფაქტიურად მაისის თვიდან ჩვენ დავიწყეთ ახალი პროექტების დაფინანსება. ამ პროექტში ჩვენ ვაპირებთ დაახლოებით პირველ ეტაპზე მხოლოდ დაახლოებით ახალი დეველოპმენტი დავაფინანსოთ 15-დან 20 მილიონი ლარის ფარგლებში და ხოლო მეორე ეტაპზე დაახლოებით ეს თანხები კიდევ რამდენიმე ათეული მილიონით გაიზრდება.
Кцаниси резорт резиденс Тбилисис мэрисган самшинебло небартва укво мигэбули акс. Адгилзе дасрулебулия 1 хектар партобзе паркис моцобац. Срулат проектис дасрулебас компаниис месоуробе момавал 4-5 цэлицачи вараудобен. Процессепши ки асамде кве контрактори компания икнеба чартули. Проекти намдуват са интересува тависи шинарсите, намдуват арнаклебат мишнелования, миси концепција им са инвестиција моцлопа стандирта, трац компанија са ам територија зе кзаниси резат резиденсис рамдениме пасис парглепши, ако склад зарели. Тели проекти, тлијани проекти од сектар за ган тавстеба, амже ме торме тектар за ганешенија не памим динара, обстум ца рајет апзијариан, а проектис ган хорцеле ба стар мимар тепиц, умро би промец განვითარების ხელმძღვანელი და სანდრო ნამურაძე კზანისი რესორტ რეზიდენსის დირექტორი შემოგვიერთნა საქმეთლას ეთერში. დილან ფიდობის. შენი დღე გამოგივიდეთ გუშინ. კარგი დასაწყისი იყო დღეს ასეთი პროექტის წარდგენა. მაგრამ მინდა დავიწყოთ უფრო მეტი ინფორმაციის გაზიარებით ჩვენი მაყურებლისათვის. სად არის დღეს პროექტი? რა ეტაპზეა? რა ნაწილი არის უკვე დასრულებული? მე ვიცი რომ ძალიან დიდი სამუშაოა გაწეული, თუმცა საკმაოდ დიდ ფართზე საუბრობთ და ძალიან ბევრი სამუშაოა დარჩენილი. Რა გახსნა, რა დაიწყო გუშინ მეოთხე ეტაპის გახსნით? Მადლობა მოწვევისთვის, უპირველეს ყოვლისა. Პროექტი როგორც გაიგეთ არის ჯამურად 20 ჰექტარი ტერიტორიის და უკვე 8 ჰექტარი ტერიტორია, დაახლოებით ეს არის 3 ფაზა, არის დასრულებული, სადაც უკვე ცხოვრობს მოსახლეობა, ჩვეულებრივად ამ 8 ფაზაშიც არის გათვალისწინებული ეს ფიტნეს დარბაზი, საცურაო აუზი, რაღაც ელექტროგოლფის მანქანები და ახლა უკვე პროექტზე მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე შევისხიდეთ 12 ჰექტარი ახალი მიწა, რომელზეც ვაპირებთ გავაგრძელოთ უკვე მეოთხე ფაზის მშენებლობა. პანდემიის მიუხედავად მეოთხე ფაზაზე მოთხოვნა იყო საკმაოდ მაღალი და მეოთხე ფაზის მშენებლობა სანამ დავიწყებდით, ესე ვთქვათ, პრესეილებით გავყიდეთ სადღაც 60% მეოთხე ფაზის და დაახლოებით 3 თვის წინ დავიწყეთ უკვე მშენებლობა დომოს კონსტრუქციონთან ერთად, თქვენთან ვიყავით კიდევაც თუმრად. Და მოკლედ უკვე დაახლოებით 2-3 სართული, ესე ვთქვათ, აშენებულია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის ხანგრძლივი პროექტი და გაგრძელდება კიდევ რამოდენიმე ფაზა ეს 12 ჰექტარის მთლიანი განაშენიანება. ახან გაყიდვები ახსენ, ჯუბა, ვინ არიან ძირითადი კლიენტები? ანუ პორტფოლიოში პროექტის მიღმა ვინ არიან თქვენი კლიენტები, ვისაც ვინც ინტერესდებიან ძირითადად შემოგვიყვეთ? ესე იგი, პროექტის კონცეფციიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ ესე ვთქვათ, უმაღლეს სტანდარტებს აკმაყოფილებს ჩვენი პროექტი, არამარტო ქართველი მომხმარებლები ყავს, არამედ დიდია დაინტერესება უცხოეთიდანაც. ესე ვთქვათ, რაღაც დიდი ნაწილი ჩვენი მომხმარებლების არიან უცხოელებიც, რომლებიც ესე ვთქვათ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ თავისთვის ყიდულობენ ამ აპარტამენტს, ესეც საქართველოში აპირებენ ცხოვრებას, ან ყიდულობენ საინვესტიციოდ, რომ ესე ვთქვათ, შემდგომში გააქირაონ და ქონდეთ შემოსავალი. სანდრო, ნებისმიერ ბიზნეს პროექტს იქნება ეს დეველოპმენტში თუ რა ინდუსტრიის წარმომადგენელიც არ უნდა, რა ინდუსტრიაზეც არ უნდა ვსაუბროდეთ, აქვს თავისი კონტრიბუცია და ზოგადად ეკონომიკაში, ჯაჭვში, რაც და როგორც კონკრეტულად კწანისი რიზორტ რეზიდენსის აი ამ ახალი პროექტის კონტრიბუციაზე რა შეგვიძლია ვთქვა თან არსებული ვითარების გათვალისწინებით? Ისეთ როგორ არის თავიდან, ნუ ყოველთვის, როდესაც დაიწყო ეს პანდემია, საკმაოდ დიდი მოლოდინი იყო, ესე ვთქვათ, პროცესის ისე არ განვითარების. მიუხედავად ამისა, ამ ჩვენმა პროექტმა და კომპლექსმა, ესე ვთქვათ, მოვლენებს გადააჭარბა. Ну, ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება არის ამ ყველაფერში, რაც გავითვალისწინეთ ამ პროექტში, ასე ვთქვათ, ჩავდეთ ყველაფერი თვითონ იქ დეტალებზე, რომ გადავიდეთ სიტყვაზე, არის ეს, ნუ, გამაჩანსაღებელი და ესე ვთქვათ, სპორტული ცხოვრებისკენ უფრო მიმართულება და ჯანსაღი ცხოვრებისკენ.
რაც უკვე ესე ვთქვათ შექმნილი გვაქვს და თამამაჩემილია თქვა რომ ახალი ესე ვთქვათ არ არის ყოველას ნაწილში გვაქვს გამოცდილება ეს მოედნის მშენებლობა პარკების მშენებლობა თუ რაიმე სხვა გარე ინფრასტრუქტურის მოწყობა ასე რომ ეს ახალი პროექტი გარდა იმისა რომ ეს 8 ჰექტარი ჩვენ უკვე შესრულებული გვაქვს და აშენებული გვაქვს ეს ახალი 12 ჰექტარზე რაც შენდება პროექტი უფრო დახვეწილი იქნება რა თქმა უნდა უფრო დაგეგმილი და ასე შემდეგ წეღანაც ახსენეთ ერთი დეტალია რომელიც თამდევი არის მთელი კომპლექსისთვის მე ეს ცხადი არ ეხება მეოთხე ფაზას ხოლო წანისი რიზორტ რეზიდენსის თამდევი გახდა ხელწერა რომ ჯერ ხდება გარე ინფრასტრუქტურული მოწყობა ხო სამუშაოები აქცენტირება რეკრეაციულ ზონებზე და შემდგომ უკვე აი ჯუბამ რაც მოყვა ეხლა არის საუბარი რომ თქო პარტნიორ სამშენებლო კომპანიასთან ერთად მე უკვე შევბერავთ ხოლმე მშენებლობას ეს როგორც ესე პირიქით ხდება არ დანაა დახარხეთ რომ აი 12 ჰექტარი კიდე გასაშენებელი არის და როცა დაიწყო ანუ იქ ადამიანები ცხოვრობენ და ცხოვრება ყველა იმ სარგებლის მიღების ფონზე ანუ რეკრეაციო ზონა 1 ჰექტარი პარკი ანუ ყველაფერი არის და როგორ გეგმოთ და რა კონცეფცია საერთოდ ეს გეტყვით ანუ ეს ესე ვთქვათ პირველი პრეცედენტია ჩვენ ქვეყანაში და მშენებლობასთან ერთად დაიწყეთ გარე ინფრასტრუქტურის მოწყობა. ეს ფაზა მთლიანად მეოთხე ფაზა რამოდენიმე კორპუსისგან შედგება და ეტაპობრივად შენდება თვითონ კორპუსები უშუალოდ, თუმცა ამ პირველივე ეტაპზე კორპუსების მშენებლობასთან ერთად ეს მის გარშემო მყოფი გარე ინფრასტრუქტურა რაც არის ყველაფერი კეთდება. Ну ეს არის სათამაშო მოედნები ჩოგბურთის, ფეხბურთის და კალათბურთის 1 ჰექტარზე როგორც ახსენეთ სკვერი, რომლის გაშენებაც უკვე დამთავრებულია, ეხლა უკვე მუშაობთ საირიგაციო სისტემებზე და უშუალოდ ნიადაგის გამწვანებაზე და ნაჩენი ხემცენარეები, თბილიკები და ეს ყველაფერი უკვე მოწყობილი არის. ასე ვთქვათ, ამ წელიწადნახევარში, როდესაც ეს მიმდინარე ორი კორპუსი დასრულდება, მის გარშემო მოედნები, სავალი ბილიკები, სავალი გზები უკვე ყველაფერი აყვავებული, გამწვანებული, მოწესრიგებული იქნება და თავისუფლად შეძლებს ის მაცხოვრებელი, ვინც შეიძინა ბინა ახლა ამ ეტაპზე ამ პირველ ორ შენობაში, თავისუფლად შეძლებს რომ ეს კომპლექსის გარე ინფრასტრუქტურა უკვე გამოიყენოს და არ იყოს მოლოდინში დაუშვათ სათამაშო მოედნის აშენებაზე ან პარკში გასეირნების ნაწილში. ესი მოლოდინის და სურვილიც აქვს ხალხს და რაც უქმნის პირობას რომ შეიძინონ ჩვენთან ბინა და გადმოვიდნენ ჩვენ კომპლექსში საცხოვრებლად. არის ოდესლიანი კომპლექსის დასრულებას და როცა არჩევანი კეთდება წანის და თქვენს ბერჯერ გითხვამთ რომ გარემო უნდა იყოს ზუსტად ისეთი როგორიც არის დღეს პრინციპში მოთხოვნა ბუნება გარშემო სიმშვიდე სუბთაჰაერი ადგილის შერჩევისას იყო თუ არა ეს თავგანსხრელი ნუ ერთია რომ ესე 20 ჰექტარის მოძებნა თბილისში ძალიან მარტივი საქმე არ არის და დარწმუნდა რომ ძალიან დიდი სამუშაო დაგჭირდათ ამისთვის მაგრამ მეორეს მხრივ რატომ წანისი და რატომ ის ადგილი სადაც ამხელა კომპლექსის მშენებლობა გადაწყდა მოგახსენებ ჩვენ დაახლოებით 2010 წლიდან დავიწყეთ მაგ ტერიტორიაზე განაშენიანება უშუალოდ ეს ადგილი ნუ ჩვენი დამფუძნებლის მიერ იქნა შერჩეული ნოშკო ნამურაძის მიერ ვინც საკმაოდ დიდი გათვლებით და ასე ვთქვათ დიდი ძალისხმევით მიაღწია ამ ყველაფერს ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, კვლევებიდან გამომდინარე, ეს ისტორიული უბანი არის და ეკოლოგიურად ყოველთვის გამოირჩეოდა, როგორც ყველაზე სუფთა ადგილად, რაც ჩვენ ეს ყველაფერი გავითვალისწინეთ და აღარ გადავედით თვითონ მშენებლობის ნაწილში სხვა ტერიტორიაზე, სხვა ადგილას და იქვე სადაც უკვე 8 ჰექტარი ქონდა გაშენებული, ჩავთვალეთ საჭიროთ რომ უმჯობესი იქნებოდა რომ გაგვემითარებინა და აგვეშენებინა ესეთი დაბალგანაშენიანების შენებლობით ეს ტერიტორია. რადგან დღესდღეობით მოგიხსენებათ ქალაქში საკმაოდ მძიმე სიტუაცია ეკოლოგიიდან გამომდინარე, მიუხედავად ამ წესების დაცვისა და ასე შემდეგ, მაინც საკმაოდ დიდი გამონაბოლქვი არის და მტვერიანობა ქალაქში და თვითონ მაცხოვრებელის და მსურველის, მყიდველის ესე ვთქვათ, ვინც არის ქცანიში, ყოველთვის აქცენტირებული არის ეკოლოგიაზე, სიმშვიდეზე და სიწმენდეზე ესე ვთქვათ. ჩუბა, ამ შემთხვევაში მხოლოდ ნაწილობრივ ახსენეთ, მაგრამ მინდა განვრცოთ შედარებით თემა კონკურენტულ უპირატესობაზე. პროექტისა.
თქვენ როგორც მარკეტინგის და კომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელ კომპანიაში საუკეთესოდ გამოგივათ. ეხლა რაზეა საუბარი, როცა ამ პროექტის სრულად განსხვავებულ თემებზე ვსაუბრობთ, მიღმა იმისა, რაზეც სანდროსთან საუბარში უკვე აღნიშნეთ. ქალაქ თბილისის მერმაც აღნიშნა, რომ ურბანული თვალსაზრისით არის გამორჩეული პროექტი, თუნდაც ამ დაბალ განაშენიანების მიხედვით და რაც თავარია, კრწანისი რესორტ რეზიდენსი ჩვენს დასახელებაშივეა ჩადებული ის ფუნქცია, რაც ექნება ჩვენს კომპლექს, რესორტის ფუნქცია, რაც გულისხმობს თავისთავად, როგორც დასასვენებელ კომპლექსში მივდივართ ხოლმე უცხოეთში დასასვენებლად, ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მომხმარებელი დაუსგრძნობდეს ყოველთვის ესეთ მდგომარეობაში თავის სახლში. თავის სახლთან ახლოს კონდეს აუზი, ფიტნეს კლუბი, ბავშვებიც დამეთანხმებით უფრო პირველად ჯანსაღად და კარგად იზრდებიან ამ შემთხვევაში. ისტორია თქვენს კონტაქტებიან იქაზე. და მოკლედ ჩვენი თავი კონცეფციაც არის დამოკიდებული ჯანსაღ სპორტულ კლუბს. კითხვა ორთავესთან. ერთის მხრივ საქმიანმა მაყურებელმა იცის, იცოდა ადრეს, გუშინ უბრალოდ კიდევ ერთხელ აქცენტირება გავაკეთეთ მეოთხე ფაზიდან გამომდინარე. როცა შევეხეთ პროექტის რესტარტი არის ახალი ფაზის დაწყებას. დიახ, ახალი ფაზის დაწყებას. ამ შემთხვევაში საქმიანმა მაყურებელმა ასევე დაინახა, რომ პრეზენტაციაზე ოფიციალური პირების გარდა იყვნენ ბიზნეს საზოგადოების წარმომადგენლები, ძალიან ბევრი. ეს არ არის კითხვა, ჩვენ უნდა უთხრათ მაყურებელს, რა არის გარანტი იმ ფინანსური გრადობისა, რომელიც ამ კონკრეტულ პროექტს მის მასშტაბურობასთან ახლავს, რომელიც ერთის მხრივ გამყარებულია აწ უკვე მოზიდული 200 მილიონიანი ინვესტიციით, რომელიც როგორც სანდრომაც აღნიშნა პროექტის დამფუძნებელს და ამ იდეის დამაარსებელს ნოშიკო ნამორაძეს უკავშირდება. მეორე მხრივ, მოდი ვთქვათ, რა უზრუნველყოფს პროექტის ფინანსურ გრადობას და სტაბილურობას? მოკლედ, პირველ რიგში ის, რომ პროექტაზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა, ეკონომიკურად მოთხოვნა არის პირველ რიგში ალბათ მდგრადობის ყველაზე დიდი სტაბილურობის გარანტი. ამასთან ერთად ჩვენი უდიდეს ფინანსური პარტნიორი TBC ბანკი და მადლობა მათ თანადგომისთვის. და ნუ ხა ეკონომიკურად, როდესაც ამხელა პროექტი კეთდება, რა თქმა უნდა, იმასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ უკვე 8 ჰექტარი ჩვენ წარმატებულად გვაქვს განხორციელებული და ესე ვთქვათ, კომპანიასაც აქვს ძალიან დიდი ფინანსური რესურსი მომავალი 12 ჰექტარის განვითარებისთვის. და მოკლედ ჩვენი ეკონომიკასთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა, რომ ესე ვთქვათ, ასობით ქვეკონტრაქტორ კომპანიას მოიცავს პროექტის განმავლობაში ქვეკონტრაქტორი კომპანიის დასაქმებას ჩვენი პროექტი, რაც თავისთავად გულისხმობს ათასობით ადამიანის დასაქმებას წლების განმავლობაში. ყოველ ფაზაზე დაახლოებით ასობით ადამიანი საქმდება და ჩვენი კომპანია ყოველთვის ქართულ კონტრაქტორებთან თანამშრომლობს, თუნდაც ამის ნათელი მაგალითია დომუსთან თანამშრომლობა. ხო, დომუსთან ნამდვილად. სანდრო, თბილისის მერი ასევე საუბრობდა, ჯუბას ინფორმაციამ გამახსენა ეს თემა, რომ პროექტი ითვალისწინებს საკმაოდ მნიშვნელოვან დასაქმებას მისი დასრულების შემდეგაც. ანუ საუბარი არის, რომ ეს სამუშაო ადგილები გარდა იმისა, რაც იქნება პროცესში ქვეკონტრაქტორ, არის საუბარი მუდმივ სამუშაო ადგილებზე, რაზეც მანაც და პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრეს. თუ შეიძლება მეტი რომ გითხრათ ამის შესახებ. კი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი კომპანია უშუალოდ რჩება ამ შემდეგ ამ პროექტის უშუალოდ მენეჯმენტში და ხელმძღვანელობაში, რაც მოიცავს ამ ყველაფრის გარე ინფრასტრუქტურიდან დაწყებული ისი და შესასრულებელი სადარბაზოების დამთავრებული, ესე ვთქვათ, მოვლა, პატრონობა, დალაგება, დასუფთავება, მოწესრიგება, რომ ყველაფერი იყოს წყობში და გამართული. Ну, დღესდღეობით არის შემთხვევები და ბევრი არის, რომ ძირითადად იქნება ამხანაგობა უბნებში, корпуსებში უშუალოდ და ისინი უყრიან ამ თავს ყველაფერს და ჩვენ ეს ყველაფერი ჩვენ მაცხოვრებლებს, ესე ვთქვათ, მოვაცილეთ ეს დამატებით საქმიანობა და ჩვენ ვდგავართ თავში ამ ყველაფერს, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი პროექტების იერსახიდან დაწყებული გარე პერიმეტრის წესრიგით და ასე შემდეგ. რათა სულ გახართ ამას ყველაფერს. დიდი მადლობა უბრძანებისთვის.
მოკითხო ნოშიკოს ნოშიკო ნამორაძეს და მთელ გუნდს ჯუბა ყურაშვილი იგი წანის რიზორტ რეზიდენციის მარკეტინგის და ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელია და მადლობა მობრძანებისთვის სანდრო ნამორაძეს რომელიც აღნიშნული კომპანიის წანის რიზორტ რეზიდენციის დირექტორი გახლავთ